საქართველოს და მათ შორის შიგინდან. ჩემი აზრით არის გამწარებული და შური თავსილი რის გამო და მე ვიტყვი ჩემს აზრს. ისე წავიდა საქმე და ისე მოხდა ჩვენი ბედი ისე განვითარდა. რომ მადლობა ღმერთს და იმპირონებებს, იმპირონებას, ვინც საქართველოს აცილა მოყოლებული 2012-დან დღევანდელი დღის ჩათვლით 10 წელს მანძილზე. რამდენიმე ომი. Da ეს ომი მე პირადად მუშაობდი თავდაცვის სამინისტროში 2013 წამდე ძალიან კარგად მახსოვს რომ პრაქტიკულად რუსეთისაგან შემოტევა იყო სავსებით რეალური და ველოდით და მაშინ ჩვენი მთავრობის ახლად მოსული მთავრობის ძალისხმევა იყო რომ ეს აქცდა და მე კი ვიცი 14-ში უკრაინისკენ წავიდნენ ეხლა ამ პერიოდში რა თქმა უნდა რიგში ერთ-ერთ პირველ რიგში საქართველო იყო და ისე წარიმართა პროცესები, რომ ჩვენ ძალიან სერიოზული საფრთხეების წინაშე ვიყავით, დარწმუნებული ვარ, რომ აი ყოველ ზაფხულის მერე ეს საფრთხე პრაქტიკულად განეიტრა და მით უმეტეს, როდესაც აი ხლა ჩამოსული იყო ალიევი და ევროკავშირისთვის საქართველო გახდა მთავარი ენერგოგამტარი და ამაზე ერდოგანმა თან მიიღო თანხმობა პირადად პუტინისგან, პრაქტიკულად საქართველოში ომის ალბათობა დავიდა ნულამდე და ჩვენ ვღებულობთ რასურაც. ჩვენ ვღებულობთ იმ შანსს, რომელიც საქართველოს მრავალი საუკუნე არ ჰქონია. ერთ-ერთი უდიდესი მეფე ჩვენს ისტორიაში არის გიორგი ბრწყინვალე. გიორგი ბრწყინვალეს რაც კი ბრძოლა ჰქონია, ან წაგებული აქვს, ან პრაქტიკულად არ მოუგია მას ომი, მაგრამ სწორედ ამ ლავირებით, პრაგმატიზმით, დიპლომატიით, ხანდახან მონღოლებთანაც თანამშრომლობით იმას მიაღწია, რომ მის სიცოცხლეშიო მოგოლთა იმპერიამ არსებობა შეწყვიტა და გიორგი ბრწყინვალემ საქართველო აღადგინა თამარ მეფის დროინდელ ფარგლებში თავისი ყველა გავლენით იერუსალიმზეც, ტრაპიზონზეც, კავკასიაზეც და მთლიანად იმდროინდელი ევროპელი თქვა და ავტორები, მოგზაურები, იგივე ეგვიპტის სულთნები გიორგი ბრწყინვალეს მსოფლიოს ერთ-ერთი უძლიერესი თუ ყველაზე ძლიერი არა სახელმწიფოს მეთაურად მიიჩნევა და ეს კაცმა შვიდობის შენარჩუნებით შეძლო და დღევანდელი საქართველოს პოლიტიკა აი ეს არის ის მახსენებს ძალიან რომ აი ამ ლავირები ჩვენი ყველაზე დიდი არაკი ყველაზე დიდი გამარჯვების მომტანი რა შევინარჩუნოთ შვიდობა დანარჩენი როგორც არ უნდა წავიდეს პროცესები და რაც ხდება ჩვენ თუ ამას შეძლებთ და უკვე ალბათობა ძალიან დიდია რომ რუსეთ-უკრაინის ომის დამთავრებამდე ჩვენ ეს შევინარჩუნოთ. საქართველო სულ სხვა განზომილებაში გადავა, სულ სხვა მასშტაბით წავა. შემთხვევითი არ არის, ეხლა მე არ მინდა რომ ეს ემოციას დავაპრავოთ, მაგრამ აი ერთი ქართველი ბიჭის მაგალითსო დავაკვირდეთ. ხვიჭა კვარაცხელიას, რომელიც იყო თქვათ რაღაც გუნჩია, თითქოს არ ჰქონდა შანსი, ამ ომის ფონზე გამოჩნდა. დღეს მთელი მსოფლიო ალაპარაკა და ხვიჭა კვარაცხელიას მაგალითით დღეს აი სტუდენტებთან, მოსწავლეებთან ქონდა შეხება. ეს არის მაგალითი, საოცარი სტიმულია. ჩვენი ბრძოლის იარაღი რა არის პირველ რიგში, რომ ვითამაშოთ ფეხბურთი, დავწეროთ მართლა დიდი ლექსები, შექმნათ დიდი ფილმები, დავდგათ სპექტაკლები, ვქმნათ სამეცნიერო ნაშრომები, მიწას მოუაროთ, გვიყვარდეს ერთმანეთი. აი ეს ტენდენცია იწყება და მშვიდობა ამის. ანუ შევინარჩუნოთ მშვიდობა და ვიზრდოთ ქვეყნის განვითარებისთვის. თუმცა არიან ძალები. აი ნახეთ ეს ძალები იმიტომ არია რომ ეს ძალები გრძნობენ რომ აი ამ ყველაფრიდან დარჩნენ თამაშგარეთ. და იცით როგორ რაღაცა პირადად მე თამაშგარეთ კი არა. საერთოდ სიცოცხლის გარეშე რო დარჩიო. ოღონდ საქართველოს ეღირსოს ის პერსპექტივა რაც გიორგი ბრწყინვალის მოღვაწეობის ბოლო წლებში გაუჩნდა. ანუ მშვიდობით დაბრუნდეს სოფლიო ასპარეზზე, დაბრუნდეს თავისუფალი, დაბრუნდეს ბედნიერი, არა ვიღაცის სათრევი, არა ვიღაცასთან სამათხოვრო, საქართველოს არავისთან სამათხოვრო არა. მათ შორის არც ევროპა. რა ევროპას, ევროპამ ფეხზე უნდა აკოცოს საქართველოს, რომ ევროპა არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ყავდა გიორგი მეშვიდე, რომელმაც ხერხემაში გადალეცა თემურლენგის მანქანა. თემურლენგმა ბაიაზეთი რო დაათხოვა 1402 წელს და არაფერი აღარ ედგა წინ რო პორტუგალიამდე ჩასულიყო, საქართველოსთან მოიტეხა კიცერი და ზავი აქითხოვა 1403 წელს და მას მერე საერთოდ დასავლეთისკენ, ანუ კასპიის ზღვის დასავლეთისკენ აღარც გამოუხედია, ისე გაიქცა. და აი ამაზე ქართველებს ყველა ევროპულ ქალაქში ძეგლი უნდა ედგას. კი ბატონო. ქართველებს აი მოდი ძეგლი უნდა ედგას. ბოდიში
Stalinisa da im 300.000 kartvelistvis nazizmisa garo ixda. Kartvelers აი დიადი ომებისთვის, რომელსაც ოსმალეთ და ხიზილბაშური ირანთან აწარმოებდა, სიმონ მეფის გულისთვის, რომელმაც შეაყოვნა, თორემ იმ პროცესში იცით რამდენჯერ იყო შანსი, რო არა სიმონ მეფის აქ მოზიდვა ლალაპაშას 10000-იანი არმიების, რომ ვენაც აღებულიყო და დღეს ევროპის კავშირს საერთოდ არ ეარსება და ისტორია მე ძალიან მიყვარს ბატონ სიმონ, ძალიან საინტერესოა, ამიტომ ჩვენ სამაყარაკოთ, მაგრამ დროშნელა გვეწურება, მინდა რომ ერთი შემაჯამებელი კითხვა დაგისვათ, ძალიან დიდი სიამოვნებით ვილაპარაკებდი თქვენთან ერთად ამ თემებზე რამდენიმე საათის განმავლობაში.